ახლა მინდა ვისაუბრო ზღვრულ შემოსავალსა და ზღვრულ ხარჯზე და ვნახო ფირმისთვის, რომელიც არაიდეალური კონკურენციის მქონე ბაზარზე, ანუ არასრულყოფილი კონკურენციის პირობებშია, როგორ გამოიყურება ზღვრული შემოსავალი და ზღვრული ხარჯი. მაგრამ მოდი ჯერ უცებ გადავიმეოროთ და მე შევადაროთ იდეალური კონკურენციის ან სრულყოფილი კონკურენციის პირობებში რა ხდება, ხო? და გახსოვთ ალბათ უკვე ბევრჯერ ვთქვით, რომ ასეთ შემთხვევაში, ანუ იდეალურ კონკურენციაში, ფირმა არის ფასის მიმღები. ანუ მაგალითად ეს ფასი თუ არის რაღაცა პირობითად დავარქვათ PM როგორც ფასი და M ანუ market, ნახეთ რომ ეს არის უბრალოდ ესეთი ჰორიზონტალური მრუდი, ესაა რეალურად ზღვრული შემოსავლის მრუდი, იდეალური ან სრულყოფილი კონკურენციის შემთხვევაში და თუ ფირმა რაციონალურად მოიქცევა და ოპტიმიზაციას გააკეთებს, მაშინ აწყობს რომ აწარმოოს აი ასეთი რაოდენობა, სადაც თავისი ზღვრული შემოსავალი და ზღვრული ხარჯი დაემთხვევა ერთმანეთს, ხო? იმიტომ რომ ოპტიმიზაციას აკეთებს, ჩემი პასტა ისევ არ წერს რატომღაც. და ამისი იდეა არის ის, რომ ნებისმიერი სხვა რაოდენობის შემთხვევაშიც უბრალოდ მაინც იგივე ფასი იქნება, ხო? იმიტომ რომ ფასის მიმღები არის რეალურად ეს ფირმა. ახლა თუ შევხედავთ, ეს დავასრულო მაინც, ახლა თუ შევხედავთ არაიდეალური კონკურენციის მქონე ბაზარს, მაშინ ალბათ წინა ვიდეო ნახეთ და თუ არ გინახავთ, მაშინ ახლა გაიგებთ, რომ მოთხოვნის მრუდი გამოიყურება სხვანაირად, ანუ პირველ რიგში განსხვავებული არის მოთხოვნის მრუდი აქ სრული შემოსავლის მრუდისგან საერთოდაც, აქვს რაღაც თავისი დახრილობა, იმიტომ რომ ეს არის ფირმა, რომელსაც თავისი მოთხოვნის მრუდი გააჩნია, ესე იგი ეს არის რაღაცა მოთხოვნის მრუდი და ასევე ზღვრული შემოსავლის მრუდი იქნება განსხვავებული კიდევ ამისგან. ანუ ესე იგი გადაიკვეთება სხვანაირად ზღვრული შემოსავლის და ზღვრული ხარჯის მრუდთან. ხო, ეს არის ესე იგი ზღვრული შემოსავლის მრუდი. და ახლა ისევ თუ გააკეთებს ოპტიმიზაციას ეს ფირმა, მაშინ უნდა ისეთი რაოდენობა აწარმოოს, რომელიც შეესაბამება გადაკვეთის წერტილს ზღვრული ხარჯის და ზღვრული შემოსავლის, ხო? და ეგ წერტილი შეესაბამება აი ამას. ანუ ესე იგი, რა გამოვიდა? გამოვიდა რომ აქ, ანუ სრულყოფილი კონკურენციის შემთხვევაში თუ ფასის მიმღები არის ფირმა, არასრულყოფილი კონკურენციის შემთხვევაში ასე არაა და განსხვავებული მრუდები აქვს მოთხოვნის და ზღვრული შემოსავლის. და აი ახლა აქ ჩნდება რაღაც საინტერესო დეტალი. დავუკვირდეთ იმას, რომ განსხვავება გვაქვს მოთხოვნის მრუდსა და ზღვრულ შემოსავალს შორის. ანუ რეალურად აი აქ ამ ხელა სხვაობა არის და ეს სხვაობა ნიშნავს იმას, თუ კიდევ რამდენის, ანუ უფრო რამდენით მეტის გადამხდელი არის ხალხი ამ პროდუქტში. ესე იგი, სიამდვილეში უფრო მეტი რომ აწარმოო და მეტად დააფასო, მაშინ ხალხი მაინც იქნება მეტის გადამხდელი, იმიტომ რომ მოთხოვნა არის დიდი, მაგრამ საქმე ისაა, რომ არ გაწყობს, იმიტომ რომ შენი ზღვრული შემოსავლის მრუდი იქნება უფრო ქვემოთ ამ რაოდენობაზე მაგალითად, ვიდრე შენი ზღვრული ხარჯის მრუდი. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ხალხი მეტის გადამხდელი არის, შენ თითოეულ ერთეულზე დამატებით ერთეულზე უკვე დანაკარგს მიიღებ და ამიტომ არ გაწყობს რომ ამაზე მეტი აწარმოო. და აი ამას უწოდებთ არაეფექტურობას.